თუ უწევთ დასვენება ვარდებენ შფოთვაში. ეს არის ამათი დამახასიათებელი. აი, დასვენება იქცევა ხოლმე ტანჯვად ამ ადამიანებისთვის, ხო? აი, რაღაცა მოშვებულობასთან აქვს განსაკუთრებული რთული დამოკიდებულება. გამარჯობა მეგობრებო, გრძელდება ჩვენი ვიდეოების ციკლი, რომელიც ეხება დაკავშირების თეორიას. ეს არის ამბავი იმის შესახებ, თუ როგორ კავშირდებიან ადამიანები ერთმანეთთან, მიზნებთან, მერე როგორ გადიან ამ ციკლს მთლიანად, რომელიც არის დაახლოება, დაკავშირება, განცალკევება და გლოვა და ამ ვიდეოების ფარგლებში ჩვენ მივადექით საკითხს, რომელსაც ქვია ბავშვობის დამღები, ან ოჯახური დამღები. ჩავწერეთ რამდენიმე ვიდეო და ვაგრძელებთ ახლა და დღეს უკვე ჩვენ ვართ მეოთხე დამღაზე, რომელსაც ქვია ნუ ბავშვობ. უპირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ თუ რა არის დამღები, საიდან მოდის ის და თუ რატომ აქვს ყველა ადამიანს დამღა და ფაქტობრივად ამის გარეშე შეუძლებელია. დამღა ეს არის შემზღუდავი რწმენა წარმოდგენა, რომელსაც ადამიანი ბავშვობის განმავლობაში 0-დან 12 წლამდე აუცილებლად აიღებს, აუცილებლად შეიმეცნებს, ვთქვათ ესე, და ის ქმნის გარკვეულ ჩარჩოს, რომელიც არის ადაპტური და საჭირო ბავშვობაში, მაგრამ კარგავს თავის საჭიროებას და ადაპტურობას უკვე ზრდასრულობაში. და უკვე ფაქტიურად ხდება ჩვენი შემზღუდავი ჩარჩო, ანუ შემზღუდავი რწმენა წარმოდგენა. მაშინ ასე გადავდივართ მეოთხე დამღაზე, ნუ ბავშვობ, მე კიდევ ერთხელ მოგზალებით შეგახსენებთ, რომ გახდეთ ჩვენი გამომწერები, ეს არის მნიშვნელოვანი კლასტერისთვის, კლასტერი ყველანაირად ცდილობს, რომ ეს უფასო ვიდეოები თქვენ განკარგულებაში იყოს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დაგეხმაროთ, რითიც შეგვიძლია, რომ დაგეხმაროთ. გადავიდეთ მეოთხე დამღაზე, რომელსაც ქვია ნუ ბავშვობ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ნუ ბავშვობ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დამღა არის და მას აქვს საკმაოდ კონკრეტული მაჩვენებლები და ეს მაჩვენებელი არის ის, რომ ადამიანი განსაკუთრებულად ბავშვობის პერიოდში თითქოს ბავშვობას გადაახდა და თითქოს უკვე საკმაოდ პატარა ასაკში ზრდასრულივით იქცევა. ანუ ვთქვათ ისეთი აი დიდივით ბავშვები რო არიან, ხო, ზრდასრულივით ბავშვები, ერთად მათი დამღა არის ხოლმე ეს. შესაბამისად, მე როდესაც იზრდება ეს ადამიანი ზრდასრულობაში უკვე კონკრეტული მაჩვენებლები აქვს, რომელსაც ავლენს და ეხლა ყველაფერს ჩამოვყვებით. ტრადიციულად დავიწყოთ იქიდან თუ რა მიზეზები შეიძლება იყოს ამ დამღის ფორმირებისათვის. პირველი ესაა, რომ ბავშვს ეკისრება, ან ის თავად იღებს საკუთარ თავზე ზედმეტ პასუხისგებლობებს. მოიდგა ნახოთ რატომ უნდა აიღოს ბავშვმა საკუთარ თავზე ზედმეტი პასუხისგებლობა. ესეთი ბავშვი არ არსებობს, რომელიც არაფრიდან ამას აკეთებს. ბავშვი იბადება, ის არის ბავშვობის ფაზაში, მაგალითად არქეტიპები, ვინც იცის და ვინც არის ჩვენთან ნამყოფი, ეს არის პირველი კვადრატის ფაზა, როგორც ფაზა, ხო, როგორც ეს არის პრინცი, პრინცესას პერიოდი. მას მოეთხოვება სიხალისე, სპონტანურობა, ბუნებრივობა, მხიარულება და ასე შემდეგ. ამიტომ ვერანაირად ბავშვი ამას რაღაცა ნებაყოფლობით და გააზრებით ვერ გააკეთებს. მაგრამ რამდენადაც ბავშვი არის ადაპტური ძალიან, ხო, ის ძალიან ადვილად ექვემდებარება გარემოებას, რა გარემოებაც არის ოჯახში და სოციუმში და აი რაღაც მექანიზმებს ადვილად შეიმუშავებს, რომ ამ გარემოებებს მოერგოს, ვთქვათ ესე. შესაბამისად, თუ ოჯახში არის გარემოებები ბავშვის აღქმით სულმცირე, რაღაცა თვალსაზრისით მძიმე. მაშინ ბავშვი იღებს გადაწყვეტილებას, რომ ეს პასუხისმგებლობები, ეს სირთულეები აიღოს საკუთარ თავზე და ამით შეუმსუბუქოს საკუთარ მშობლებს თავისი, ვთქვათ, რაღაცა ბედისწერა და ხვედრი, რომელიც მათ ერგოთ. როგორც წესი, ეს ხდება ხოლმე ან ვერბალური, ან არავერბალური კომუნიკაციის ხარჯზე. თავისით ბავშვი ამას არ აკეთებს. ეს ფაქტობრივად გამორიცხულია ესეთი რამ. მაგალითისათვის, თუ ავიღოთ ესეთი გარემოება, რომ თუ მშობლები მძიმე შრომაში არიან იმისთვის, რომ თქვათ ლუკმაპური მოიპოვონ, ხო? და ეს ნარატივი არის რაღაცნაირად ან გაცხადებულად, ან გაცხადების გარეშე. მაშინ ძალიან ხშირად ბავშვი აი თითქოს აი რაღაცნაირად შეგნებული ბავშვი ეძახიან ხოლმე, ხო, ესეთ ადამიანს. ანუ რაღაცა პასუხისმგებლობებს იღებს საკუთარ თავზე იმისთვის, რომ შეეხიდოს მშობლებს. ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ მე ვნახავთ, რომ გარკვეულ პრობლემებს ქმნის ეს უკვე ზრდასრულობაში, იმიტომ რომ ბავშვობის ფაზა არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაზა, რომელიც უნდა გაიაროს ბავშვმა და ეს შინაგანი ბავშვი, რომელზეც მე ერთ-ერთ ვიდეოში აუცილებლად უფრო მეც ვისაუბრებ, არის ფორმირდება ამ პერიოდში და თუ ეს შინაგანი ბავშვი არ არის ხალისიანი და ბავშვური, როგორიც საჭიროა,
მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს ჩვენი ერთ-ერთი შინაგანი მდგომარეობა, რომელიც არის პასუხისგებელი ცხოვრების სიხალისეზე, ხდება ესეთი დეფიციტური და ადამიანი უბრალოდ შეიძლება ძალიან წარმატებული იყოს, მაგრამ ცხოვრება არ უხაროდეს. აი ესეთი რაღაცა და როგორც წესი ეს ამ დამღის ნაწილია ხოლმე. ანუ აიღო რაღაცა ტიპის პასუხისგებლობა, რომელიც ან მას დაევალა, შეიძლება პირდაპირ დაევალოს, ან მაგალითად მან საკუთარ თავზე ეს თვითონ აიღო. ძალიან ხშირად ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის უფროსი შვილების ბედი. არ არის აუცილებელი, რომ უფრო შვილს ჰქონდეს, მაგრამ ხშირად სქემებში ესენი არიან პირველი შვილები. განსაკუთრებულად თუ მერე მოდის თქვათ რამდენიმე დედმამის შვილი და კიდევ უფრო ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც პირველსა და დანარჩენ დედმამის შვილებს შორის თქვათ დიდი განსხვავება არის და ფაქტობრივად პირველი შვილი მშობლის ფუნქციას ასრულებს დანარჩენი შვილებისთვის. ხო და შესაბამისად უკვე ხდება განვითარება ისეთი არქეტიპის, როგორც არის დემეტრა, ქალებში პოსეიდონი, მამაკაცებში დედის და მამის არქეტიპი ნაადრევად და ეს კიდე პასუხისმგებლობებია, მაღალი პასუხისმგებლობები ზოგადად, თქვათ ოჯახის და რაღაცა გარემოებების წინაშე. მაგალითად ავიღოთ ესეთი რამ. მეორე кейსი, როდესაც არ არის დიდი განსხვავება პირველსა და მეორე შვილს შორის. მაგალითად, პირველი შვილი არის, არ ვიცი, 3 წლის ან 4 წლის და მეორე თოთო არის, ხო? და დედას ბუნებრივია ხო მეტი ყურადღება ამ თოთო ბავშვისკენ აქვს მიპყრობილი, ხელში უჭირავს, სულ რაღაც ანანაებს ამ ბავშვს და რა თქმა უნდა, უფრო შვილსაც უნდა დედასთან ყოფნა, ჩვეულებრივი რამ არის. და მიდის, ახლა როგორ უნდა მიიქციოს ყურადღება რაღაცა ტირის მაგალითად ან წუწუნებს, ხო? ექცევს ყურადღებას დედისას და დედა ეუბნება, რომ ნუ ტირი ხარ, რა გატირებს, ნუ წუწუნებ, ხო? შენ ხომ დიდი ხარ. აი პატარა. აი პატარა ეს არის, შენ უკვე დიდი ხარ, შენ მოგეთხოვება დიდი საქციელი. აი ნახეთ როგორი, აი არაფერი არ იყო, თითქოს ნათქვამი, ხო? თითქოს ფაქტობრივი გარემოება არის, ხო ამ ბავშვთან შედარებით, ხო უფროსია ბუნებრივია. მაგრამ მაშინ უკვე დაჯდა ეს გარემოება და ეს მითითება, ვთქვათ, ხო? რასაც ვამბობთ, ხო? მითითება, რომ შენ ხარ ზრდასრული და შესაბამისად მოგეთხოვება ზრდასრულის ქცევა. რანაირად იყოს 3 და 4 წლის ბავშვი ზრდასრული, თქო და არა. და იწყება ის, რომ მაშინ ხიარულებაზე შეზღუდვა არის, აი სპონტანურობაზე, ბუნებრივობაზე, ხალისზე, ყველაფერი რაც ბავშვს მოეთხოვება, ამაზე გარკვეული შეზღუდვა უკვე უწესდება და ეგ არის ზუსტად შემზღუდავი რწმენა წარმოქმნა. ერთ-ერთი კიდე გარემოება, რომელიც ძალიან ხშირად მუშაობს ხოლმე, არის მაღალი მოლოდინები, რომელიც არის ბავშვებისგან. როგორც წესი, ისევ და ისევ ეს როგორც წესი პირველი შვილები არიან ხოლმე. იმიტომ რომ პირველი შვილი ოჯახისთვის არის განსაკუთრებული გარემოება. ნებისმიერი შემდგომი შვილი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული გარემოება არის ოჯახის ცხოვრებაში, მაგრამ პირველი მაინც გამორჩეულია ამ თვალსაზრისით. შემდგომ შვილებზე მშობელი უფრო ადაპტურია, უფრო გამოცდილება აქვს და არ არის ხოლმე ესეთი ვიტყვი რომ დაფეთებული მშობელი, როგორც პირველია ხოლმე. მაგრამ პირველი ბავშვი ეს არის რაღაცა იდეალური მოდელი იქმნება მშობლის წარმოდგენაში ამ ბავშვის ირგვლივ როგორი უნდა იყოს ეს ბავშვი და როგორი უნდა იყოს მშობელი, ხო? იდეალური მშობლობის და იდეალური შვილობის რაღაცა ილუზია იქნება ხოლმე და ხშირად ეს ნამდვილად ილუზია არის, რომელიც მერე ამ შვილს ძალიან მძიმედ უჯდება ხოლმე. თუ რა თქმა უნდა მისგან არის მოლოდინი, რომ ის უნდა იყოს იდეალური, ძალიან ხშირად ამ დროს საუკეთესო გარემოება იმისთვის, რომ ამ ბავშვმა რაღაცა თვალსაზრისით ერთის მხრივ შეიძლება ეს საკუთარ ბავშვურობაზე და სპონტანურობაზე უარი თქვას და დაემორჩილოს ამას და ჩაებას, აი როგორც ციყვი ამ ბორბალში, აი ამ რაღაცა ხო რაღაცა აი მოთხოვნების და მოლოდინების რაღაცა ლუპი იყოს, ხო, რომელშიც ტრიალებდეს სულ მუდმივად ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება პირიქით მოტყდეს ბავშვი მაგალითად და რაღაცა მომენტში მიხვდეს, რომ უბრალოდ ამას ვერ გაუძლებს და ამ ხელა მოლოდინებს ვერ აწევს და მთლიანად ამას ჩამოირეცხავს და უკვე მინიმალურ საერთოდ აღარანაირი მოლოდინები არ ექნება საკუთარი თავისგან თვითონ და მშობლებსაც მოსთხოვს, რომ არანაირი მოლოდინები მისგან არ იყოს. ხო, არის ხოლმე ესეთიც. ეგრეთ წოდებული ლუზერის სცენარში მიდის ხოლმე. ძალიან ხშირად ნუ ბავშვობ არის გამარჯვებული სცენარი. საბოლოო ჯამში ეს ადამიანები ხშირად არიან წარმატებული ადამიანები. შეკითხვა ისმის უბრალოდ რის ხარჯზე, რა ფსიქიკური გადატვირთვების ხარჯზე და შემდგომში რა შეზღუდვების ხარჯზე. ამაზე აქვს საუბარი. მაგალითად მოითხოვენ
ბავშვებისგან ხო ბავშვთან შეუფერებელ ქცევა, სიდინჯე, რაღაცა ზრდასრულობა და ასე შემდეგ. აი ესეთი რაღაცები, რაც ბავშვისთვის არ არის ახლა გასაგები და ნორმალური. აი წაგიყვან სადღაც სტუმრად და იქ იჯექი წყნარად, ხმა რა მოიღო, დინჯად მოიქეცინ, ბავშვი არ იქცევა ეს არ არის ნორმალური ქცევა ბავშვისთვის, ხო? და შესაბამისად უკვე ჩდება ესეთი რაღაცეები. ასევე მოითხოვენ მაგალითად ზრუნვას მშობლებზე და მათი პრობლემების ზიდვას. ეს ხშირად ხდება ხოლმე მაშინ, როდესაც ბავშვის აზროვნებაში შედის ინფორმაცია, რომ დედაჩემი ან მამაჩემი არიან, თქვა და შეიძლება ბებია ბაბუაც იყოს, აღმზრდელები უფრო სწორი იქნება, არიან, აი რაღაცა მოწყვლადები, სუსტები, აი უჭირთ, აი რაღაცა ესეთი ინფორმაცია უნდა შედიოდეს. და მაშინ ბავშვი, როგორც ჰელინგერი ამბობდა, ბრმა სიყვარულით იღებს ამ ტვირთს საკუთარ თავზე, თითქოს ეხიდება მშობელს და ართმევს ამას და იღებს პასუხისმგებლობას საკუთარ მშობელზე. ანუ ფაქტობრივად ხდება საკუთარი მშობლის მშობელი, მისი დედის დედა ან მისი მამის დედა ან მამა, ანუ გააჩნია გოგოა თუ ბიჭი. რაც ასევე საკმაოდ მძიმე სცენარებში მე გახვევს ამ ბავშვს უკვე. ნუ ერთ-ერთი ყველაზე ხშირი და სამწუხარო გარემოება, რაც ხშირად გვიმუშავე, არის ის, რომ ბავშვებს რთავენ მშობლების კონფლიქტში. ნუ ამის იმდენი მაგალითი შემიძლია გითხრათ, ისეთი სცენარები არის ზოგი ძალიან გამჭვირვალე და ზოგი ძალიან კარგად შენიღბული და ესეთი ვუალის ქვეშ მოქცეული, მაგრამ ნარატივი ყველგან ერთი და იგივე არის. როგორც წესი, რომელიღაცა მშობელი მეორე მშობლის წინააღმდეგ, ვიტყოდი ამ სიტყვას გეშავს ბავშვს სხვადასხვა ტიპის ნარატივებით. ავიღოთ ესეთი რამ, რომ რაღაცა ესეთი დიალოგები შულთან, რომ აი მამა შენისგან ვერ მე რაღაც უკმაყოფილო ვარ და მე სხვა სცენარები უკმაყოფილობის ან მამა უყვება, რომ დედასთან ცხოვრებით როგორი უკმაყოფილო არის, როგორი არასწორია დედა, როგორი არასწორია მამა, რამდენს მუშაობს დედა და არ მუშაობს მამა ან პირიქით და ასე შემდეგ. ხო, ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება იყოს. ნუ ახლა აქ აღარ მოვყვები იმ ექსტრემალურ სიტუაციებზე, რომელიც ძალიან ბევრია, ასევე, როდესაც ოჯახში არის რაღაცა ტიპის ზრდასრული ადამიანებს შორის ურთიერთობები, ზოგი ცხადი და ზოგი მოგონილი და ეგრეთ წოდებული ტრიუმვირატები და რომ ეს ბავშვები არიან ამაში ჩართულები, რომ ბავშვებს არ ეკინებენ, ალაპარაკებენ და ნუ მეგობრებო, ისეთი რამეები მოგვისმენია, რომ ანდახმა მგონია ხოლმე, რომ არაფერი გამოკვირვებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ხშირად ბევრი რამე გვიკვირს ხოლმე. ნუ რა უნდა იყოს ახლა ბავშვი, არ უნდა იყოს ჩართული ზრდასრულის გარჩევებში, ჩხუბში, მათ კონფლიქტებში უნდა ვეცადოთ, რომ ისინი ამას არ შეესწრონ უბრალოდ, თუ შეესწრებიან, უბრალოდ უნდა უთხრათ, რომ ეს მისი საქმე არ არის, რომ დედა და მამა არჩევენ რაღაც საკითხს ერთმანეთში და რომ ეს არ ცვლის მის ვთქვათ, ყოფას. რომ დედა, მამა და მათ შეიძლება ქონდეთ რაღაცა გასარჩევი. რა თქმა უნდა, ვეცადოთ, რომ ეს ყველაფერი არ იყოს შვილების თვალწინ. თქმა უნდა, კიდე გონია ხოლმე, რომ იქით ოთახში რო არის ბავშვი და ჩუმად არის და ჩვენ რო აქეთ და ჩხუბობთ, ბავშვს არ ესმის, რა თქმა უნდა, ესე არ არის. ნახოთ რა გამოვლინებები შეიძლება იყოს ამ დროს. პირველი და ძალიან სიმპტომატური ამ დროს ეს არის, რომ ზედმეტი პასუხისმგებლობები, ზედმეტი ზრუნვა სხვაზე, საკუთარი ინტერესების უკან გაწევა. აი ეს ზედმეტი პასუხისმგებლობები არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სინდრომი ამ დროს. აი თითქოს ადამიანს აქვს რაღაცა დეტექტორი ტვინში, რომ პასუხისმგებლობები იპოვოს, აიღოს საკუთარ თავზე, აიხუნძლოს და იმასავით ერთი მულტფილმი არის იმის შესახებ. ირმის შესახებ, რომელსაც ზემოდან აზის ყველა და ეს დადის და არავის არ ეზარებაც იყვი, ბაჭია ყველაფერი ზემოთ დათვი და ყველაფერი ამ ირემი არის ახუნძული ამ ცხოველებით და მე ერთჩვენიან მომენტში ამას ყველაფერს დაიფერთხავს, ხო? აი ზუსტად ეს დამღა არის ეს ირემი. ხშირად მახსენდება ხოლმე ეს. ერთ-ერთ кейს მოგიყვებით. როგორ შეიძლება იყოს დაბადების ნარატივი საფუძველი ამ დამღისა, ეს ჩემი პრაქტიკიდან არის ეს кейსი. იყო ესეთი ისტორია, რომ მოკლედ მეორე შვილი, რომელიც არ უნდოდა დედას მეორე შვილის გაჩენა და მქონდა გადაწყვეტილი აბორტის გაკეთება. ამ პერიოდში დედას და მამას ჰქონდათ ცუდი ურთიერთობა, მამამ ძალიან მოინდომა ბავშვის გაჩენა და დედას თხოვა, თავის მეუღლეს თხოვა, რომ გააჩინე ეს ბავშვი და ეს ბავშვი დაგვილაგებს ურთიერთობას. აი როგორი უცნაური რამ არის, მესმის რომ რაღაცა მომენტში რაციონალურად მოაზროვნე ადამიანისთვის ეს დაუჯერებელი შეიძლება იყოს და მათ შორის ჩემთვისაც, იმიტომ რომ მე ფსიქოლოგიაში გარკვევა რო დავიწყე,
უბრალოდ აი როგორ გითხრათ, აი თეორიულად, აი ინტუიციურად მესმოდა რომ ეს ესე იყო, მაგრამ სადღაც რაციონალურად ამას ვერ ვიჯერებდი. სანამ ათობით და ასობით кейსი არ იყო ჩემ პრაქტიკაში, როდესაც ერთი და იგივე ნარატივი ტრიალდებოდა. და მე რა თქმა უნდა დავიჯერე, იმიტომ რომ ხლა ამაზე ამდენი კვლევებია ჩატარებული, ახლა მე რატო რა საფუძველი მქონდა რომ არ დამეჯერებინა, მაგრამ ჩემმა პრაქტიკამ ასევე აჩვენა ეს ყველაფერი, ხო? აი ეს ერთი სიტყვა ნათქვამი დედასა და მამას შორის, რომელიც უბრალოდ ხა მე მრავალჯერ ალბათ რაღაცა სხვადასხვა სახით იყო გამეორებული, რაც არ უნდა იყოს არაცნობიერში იყო ამ მშობლების, ხო? აი ეს წინადადება, რომ ეს ბავშვი დაგვილაგებს ცხოვრებას, გახდა ამ ბავშვის შემდგომი ცხოვრებისეული სცენარის განმსაზღვრელი მანტრა, ვიტყოდი ესე. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იყო ნეგატიური მანტრა. რატო? შედეგად მშობლები გაშორდნენ, ეს ბავშვი იყო 16 წლის და რეალურად როცა თვითონ როგორც ამბობს ეს ადამიანი, მათი შერიგება იყო წარმოუდგენელი ამოცანა, ანუ დაუძლეველი ამოცანა. ანუ ბავშვი გაჩნდა იმ პირობით, რომ დაუძლებელ ამოცანას დაძლებდა. დაუძლებელ პასუხისმგებლობებს აიღებდა საკუთარ თავზე. და ამ ნარატივით ცხოვრობდა ის მთელი ცხოვრება. სულ შედიოდა რაღაცა სცენარებში, სადაც იყო წარმოუდგენლად მაღალი სირთულეები, აი თითქოს ეძებდა ამ ტიპის სირთულეებს, აი დაუძლეველი ამოცანები უნდა შეჭიდებოდა მთელი ცხოვრება. რა თქმა უნდა, უდიდესი ფსიქიკური ენერგიის ხარჯზე და ძალიან დიდწილად ამ ფსიქიკური მედეგობის, ვთქვათ, ერთი სხვა შეიძლება იყოს განვითარება, მაგრამ მეორე სხვა შეიძლება აქ ფსიქიკა დაზიანდეს პირიქით, ხო? სტრესისადმი ხა როგორი დამოკიდებულება გაჩნდება, ხა არავინ არ იცის, ყოველს არა აქვს ერთნაირი ფსიქიკა, ვიღაც ამას უბრალოდ ვერ გაუძლებს. ვიღაცა გაუძლებს, ნუ საბედნიეროდ ამ ჩვენმა მსმენელმა ამას გაუძლო და საკმაოდ წარმატებული ადამიანიც იყო. მაგრამ აი ზუსტად ეს დამღა განვითარდა ამ ფონზე, ანუ მისი დაბადების ნარატივი იყო ასეთი და ყოველთვის ეძებდა ესეთ სიტუაციებს. ეხლა საიდან უნდა იცოდეს ბავშვმა ეს ყველაფერი? მოლოდინები, დედის მოლოდინი არის, მამის მოლოდინია და არავერბალური კომუნიკაციით ეს გადადის ბავშვს, ეს უნდა გვესმოდეს, რომ ძირითადი რაოდენობა აი ამ დამღების ყველაფერი მოდის მუცლად ყოფნა, მშობიარობა და პირველი 1 წელი, 1-3 წელი, აი პირველი 3 წელი განსაკუთრებით. და ძალიან ეს 3 წელი საერთოდ არ გვახსოვს არავის მუცლად ყოფნა და ამიტომ ეს ყველაფერი ღრმად არაცნობიერად მიდის ჩვენში. მეორე გარემოება ეს არის არ იქცევიან ბუნებრივად, სპონტანურად, მსუბუქად. ხო, ნუ პასუხისმგებლობები ძალიან ძლიერი მხარე ამ ადამიანების, რაც შეეხება სიმსუბუქეს, რაც შეეხება სპონტანურობას, რაც შეეხება ბუნებრივობას, აქ ეს ფაქტორები არ არის. ძალიან ხშირად აქ გვაქვს მაღალი ტონუსი. ზედმეტად დაძაბულები არიან ეს ადამიანები, აი კუნთოვან დონეზეც კი დაძაბულები არიან. აი თითქოს და მთელი მათი სხეული არის რაღაცნაირად შებოჭილი, მობილიზებული, აი მომართული შვილდივით არიან, რომელიც მზად არის გასროლისთვის, ხო? აი თითქოს სულ აი ამ რაღაცა ძალიან ფსიქიკურ და ფიზიკურ მაღალ ტონუსში იმყოფებიან. რაც ნუ დამეთანხმებით, რომ საკმაოდ რთული არის ადამიანისთვის, როცა ეს აწლეულები გრძელდება, ბუნებრივია, ხო? არ აძლევენ საკუთარ თავს ხალისის მოშვების დასვენების საშუალებას. ეს ის დამღა, რომელიც ჩემთვის ძალიან ნაცნობია და მე მახსოვს, ვიქნებოდი დაახლოებით ესე 30 წლის, 32 წლის, რომ აბსოლუტურად გულწრფელად ერთხელ ვიკითხე, რომ ეს ადამიანები ზაფხულში რომ მიდიან დასასვენებლად და რომ ამბობენ, რომ დაიღალნენ, თქო, რა ღლით თქო ამ ადამიანებს. მართლა არ მესმოდა, როგორ უნდა დაიღალოს ადამიანი, ხა ძალიან კარგად მესმის, მაგრამ მაშინ არ მესმოდა, იმიტომ რომ ძალიან ამ დამღეს ზეგავლენის ქვეშ ვიყავი თავიდან ბოლომდე, ხო? აი დასვენების უფლებას არ აძლევენ საკუთარ თავზე, შესაბამისად აქვთ განცდა, რომ საერთოდ არ არიან დაღლილები. თუ უწევთ დასვენება ვარდებენ შფოთვაში. ეს არის ამათი დამახასიათებელი. აი დასვენება იქცევა ხოლმე ტანჯვად ამ ადამიანებისთვის, ხო? აი რაღაცა მოშვებულობასთან აქვთ განსაკუთრებული რთული დამოკიდებულება. ხო, ასევე, ხო, ძალიან დამახასიათებელი. არ ითხოვენ დახმარებას სხვა ადამიანებისგან. ესაც ესე არ განიხილება, რომ ვიღაცასგან უნდა ვითხოვოთ დახმარება. თუმცა დაკავშირების თეორია პირდაპირ გვეუბნება იმას, რომ ადამიანში არის ორი რესურსი, შინაგანი რესურსი და გარეგანი რესურსი. და ადამიანმა, ჯანსაღი ფსიქიკის ადამიანმა ორივე უნდა გამოიყენოს. ადამიანი ვერ იქცხოვრებს მარტო, მარტოობა მისთვის სიკვდილის ტოლფასია, ის აუცილებლად სოციუმში უნდა იყოს. რას ნიშნავს სოციუმში ყოფნა? რა თუნდა ადამიანს სოციუმში ყოფნა, ხო? იმიტომ რომ დახმარება საჭიროების
დროს მიიღოს. და როდესაც შეზღუდვა ხდება ამაზე ზუსტად და ეს არაცნობიერი შეზღუდვა არის, საერთოდ არ განიხილება ხოლმე ამ დროს, რომ ადამიანმა შეიძლება ითხოვოს დახმარება მისი ახლობელი ადამიანებისგან. ძალიან ხშირად არც უყვებიან საკუთარი პრობლემების შესახებ და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ წლების მერე უახლოესი ადამიანები, ოჯახის წევრები იგებენ საკუთარ ოჯახის წევრზე ან უახლოეს მეგობარზე, რომ ის ამდენი ხანი განიცდიდა რაღაცას, ამდენი ხანი იყო ამ პრობლემაში და არასდროს ეს არ უთქვამს. და რო ეკითხებიან, რატო არ ვიცოდით ამის შესახებ, შეიძლება ძალიან გაოცებულმა თქვას, რომ რა ვიცი, რა აზრი ქონდა ამაზე საუბარს. აი, ყველაზე ხშირად ეს პასუხი არის ხოლმე. თითქოს არ განიხილება ოფციურად ის, რომ დახმარება ითხოვოს ადამიანმა. მუდმივად დაძაბულები არიან, როგორც თქვით, გაზდით ენერგია და იღლებიან. ხო, რა თქმა უნდა, გადაღლასთან და აი ბერნაუთი, რაც ძალიან დიდი პრობლემა არის, ისეთი გავრცელებული სინდრომი, როგორც არის ბერნაუთი, არის აი ამ დამღის, ბავშვობის გამოვლინება. ბერნაუთი საიდან მოდის? ხო, არის გადაღლილობა, ანუ დარღვეულია ციკლი დასვენება მუშაობას შორის, ანუ შესაბამისად ენერგიის გაცემა და ენერგიის მიღება არის დისბალანსში და გასაგებია, საით არის დისბალანსი ამ შემთხვევაში და იწყება აი ესეთი გადაღლის ბუნაი რაღაცა ზედმეტი გადაღლის სინდრომი, რომელსაც ძალიან ხშირად სერიოზული შედეგები აქვს ხოლმე, იმიტომ რომ სიმპტომატურად ვერ ხდება ამის დაჭერა. და ადამიანისთვის თითქოს ნორმა არის ამ რეჟიმში მუშაობა და ამ გადაძაბვებზე მუშაობა. ძალიან საინტერესო ერთი გამოვლინება ეს არის, რომ არ უყვართ ბავშვებთან კომუნიკაცია და ღლიან ბავშვები. ეს არ არის აუცილებელი გამოვლინება, მაგრამ ხშირად ამ დამღას ახლავს ხოლმე. რატომ? იმიტომ რომ მათთვის სპონტანურობა, ბუნებრივობა და ხალისი იმდენად ტრამვულია, რომ ეს ფაქტობრივად მათი ჩრდილი არის უკვე. და როდესაც ბავშვებში ხედავენ ამას, ეს არის გარკვეული საყვედური და ესეთი ტკივილიანი საყვედური იმისა, რომ თვითონ არ ქონდათ ესეთი ბავშვობა, თვითონ არ ეძლეოდათ ბავშვობაში ამის საშუალება, თამდან გარკვეული გაღიზიანება მოყვება ხოლმე ამას. და გაღიზიანება ხშირად არის გამოხატული იმითი, რომ აი არ უყვართ დიდად ბავშვებთან ურთიერთობა და უფრო ეს არის ხოლმე გამოხატული იმითი, რომ ბავშვებთან ურთიერთობა მათ ძალიან ღლით ხოლმე. იცით, ამ დამღას ხშირად არიან მატარებლები ამ დამღის ძალიან წარმატებული ადამიანები და გასაგებია. იმიტომ რომ თუ ამის შემდგომი დამღა, რომელზეც ვისაუბრებთ, ჩემო პატარავ, არის მთლიანად იმაზე, რომ ტვინი არის დამეცადინებული პასუხისმგებლობების არიდებას, ამ შემთხვევაში ტვინი არის დამეცადინებული იმაზე, რომ პასუხისმგებლობები აიღოს. უბრალოდ ზომიერება ორივეგან დარღვეულია, ხო? იმ შემთხვევაში თუ ნაკლებ პასუხისმგებლობას ვიღებთ, უკვე ამ შემთხვევაში ზედმეტია ეს პასუხისმგებლობები. ერთი-ორი სიტყვით მინდა ვისაუბრო გადაპროგრამირებაზე, იმიტომ რომ ერთ-ერთ ვიდეოში მოგწერა ჩვენმა მსმენელმა, რომ ცდილობს, რომ რაღაცნაირად დამოუკიდებლად იმუშაოს, მესმის, რომ ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ პროფესიონალური დახმარება მიიღოს, ეს ძალიან სამწუხარო არის და ძალიან კარგად მესმის ეს გარემოება და პრინციპში ამ ვიდეოების ჩაწერა დიდწილად ამითი იყო განპირობებული, რომ რაღაცნაირად შევძლოს, რომ რაც შეგვიძლია ესე თეორიულად რომ გადმოგცეთ. გადაპროგრამირება, რასაც ქვია ტრანზაქციულ ანალიზშიც და ზოგადად ფსიქოთერაპიაში ქვია redecision therapy, ანუ ხელახალი გადაწყვეტილების მიღების თერაპია, იწყება იმითი, რომ უნდა დავიჭიროთ დამღა. მე ვისაუბრე თავიდან, რომ 12 მაგისტრალური დამღა ნიშნავს, ეს არის ძირითადი დამღები, მაგრამ თითოეული დამღას აქვს თავისი ჩაშლები და ყველა ადამიანს მისი სუბიექტურად ვერბალიზირებული დამღა აქვს, ასე ვთქვათ. რა, ხო, მაგალითად დამღა ბავშვებს შეიძლება ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავდეს, ხო? მაგალითად ის кейსი, რომელიც მე მოვყევი, ეს არის დამღა აიღე, შეეჭიდე დაუძლებელ ამოცანებს. პირდაპირ დამღა არის. მაგრამ შედის ამ დამღაში. შინაარსობრივად აქ რომელიღაცა ამ 12 დამღაში იქნება, ხო? პირველი, რასაც უნდა ვეცადოთ, თუნდაც ამ ვიდეოების მოსმენით, რომ მივხვდეთ, რომელ მხარეს ვართ, აი რომელი ეს რწმენა წარმოდგენა უფრო გვეხმიანება რაღაცნაირად. მერე ეცადეთ, რომ დაიწყოთ წერა. აი წერა არის ძალიან კარგი. ადექით დაიწყეთ წერა, როგორ რას ფიქრობთ ხოლმე აი ესეთ სიტუაციებში, აი როგორი ფიქრები მოგდით და როგორი შეგრძნებები მოგდით. ძალიან ხშირად ეს წინადადებები იწყება ესე, მგონია რომ აი ესეთი რამე მოხდება, ან რაღაცა მეჩვენება რომ და ესეთი რაღაცა არის, ანუ თქვენი წარმოდგენები უნდა იყოს. არ არის აუცილებელი რომ ფაქტობრივი მასალები იყოს თქვენ ბიოგრაფიაში, რომელიც ადასტურებს ამ თქვენ რწმენა წარმოდგენას, თუმცა გამორიცხული არ არის ასეთი რამ. მაგალითად, მგონია რომ სიყვარულს აუცილებლად მოყვება ტკივილი. მგონია რომ
და ასე შემდეგ. აი ძალიან ბევრი რამე შეიძლება იყოს აქ. იმისთვის რომ გამოვიყვანოთ ჩვენი დამღა, ძალიან სწორია და კარგია რომ თქვენი ფიქრები, ესე იგი შინაგანი ფაქტობრივი დიალოგი, ესეთი, ხშირად ეს არის რუმინაციული ფიქრები, ანუ ესეთი ღეჭვითი ფიქრები, ერთი და იგივე ტიპის რაღაცას რო ატრიალებს ადამიანი, მაგრამ ეს ხშირად არაცნობიერია და რამდენადაც შინაგანი დიალოგი ის არ არის ვერბალიზირებული. ამიტომ ძალიან სასარგებლოა რომ ეს რუმინაციული აზრები, ჩახვეული აზრები იყოს გაცნობიერებული, ვერბალიზირებული და კიდევ უფრო სწორი და კარგია რომ იყოს დაწერილი. ამიტომ აი ძველი ჩემი თაობის პერიოდის დღიურები, როცა დღიურებს წერდნენ და საკუთარი ფიქრები ფურცელზე გადაკვდნენ, ძალიან თერაპიულია სხვათა შორის. იცადეთ რომ ესე აკეთოთ ყოველ დღიურად. ნახეთ, ტვინით არ წახვიდეთ, აი თითქოს ხელს აწერინე. აი ეცადე რომ ხელმა დაწეროს და არა რაღაცა სოციალურმა მოცემულობებმა. არ წახვიდეთ ანალიზში, არ წახვიდეთ განსჯაში სხვა ადამიანების, რომ მე ცუდი ადამიანები მხვდებიან, ან არასწორი ადამიანები მხვდებიან, ან მე მიამიტი ვარ და ამიტომ მემართება ეს ყველაფერი სოციალური მოცემულობებია. ეცადე რომ ხელმა დაგაწერინოს შინაგანად რას გრძნობ ამ დროს, რა მეჩვენება, რა მგონია და ასე შემდეგ, რომ მივიდეთ ამ შემწოდავ რწმენა წარმოდგენაზე. მე დავაგროვოთ ეს ინფორმაცია ამ დღიურების სახით და მე ეცადეთ ხოლმე რომ გადახედოთ და წაიკითხოთ. აუცილებლად იქ იქნება დაწერილი თქვენი დამღა. არ არსებობს რომ თქვენი დამღის ვერბალიზაცია იქ არ გააკეთოთ. მთავარია ყურადღებით წაიკითხეთ და ეცადეთ რომ დაიჭიროთ ის მომენტი, რომელიც შეიძლება იყოს თქვენი შემზღუდავი რწმენა, ხო? ანუ ეგრეთ წოდებული თქვენი დამღა. ის არის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. უკვე პროცესი დაძრულია, არაცნობიერი ხდება ცნობიერი. მეორე ნაწილი ეს არის. დეტექცია იმისი ცხოვრებაში, ანუ დაიჭირო მომენტი, როდესაც ისევ შემოგდის ეს ფიქრი. შესაბამისად, ამ ფიქრს ექნება აუცილებლად პრელუდია, პრერეკვიზიტი, რაღაცა წინ გარემოება, რომელი გარემოებაც ამას ასტიმულირებს. ძალიან სასურველია, რომ აღმოაჩინოთ ეს გარემოებები. აი რა გარემოებები, რა ადამიანები გიბიძგებენ, ასე ვთქვათ, იმისკენ რომ ამ რწმენა წარმოდგენაში ჩავარდეთ, ხო? იმიტომ რომ ესაც მოგცემთ გარკვეულ ესეთ ყურადღებას დაგაფიქსირებინეთ თამაზე. ჩვენი ამოცანა არის ეს შემზღუდავი რწმენა, რომელიც ჭრდილშია, გამოვიყვანოთ ჭრილიდან და პირიქით აი სპოტლაიტში, ხო, შუქის ქვეშ მოვაქციოთ, ანუ გავაცნობიეროთ. შემდეგ დავიჭიროთ ის ცხოვრებაში, როდის ჩნდება და ხშირად ეს არის ხოლმე, რომ აი ისევ იწყებ ფიქრს, აი ისევ ის შეგრძნება მემართება. ანუ უკვე იწყება ამისი დაჭერა გარკვეულწილად და დავახვედროთ ამას საპირისპირო მოსაზრება. თუ ჩემი შემზღუდავი რწმენა იყო, სიტყვაზე ვამბობ მაგალითად, რომ ზედმეტი პასუხისმგებლობების აღება ნიშნავს გადარჩენას, ამ შემთხვევაში გადაპროგრამირება, ანუ გადაწყვეტილების ხელახალი მიღება იქნებოდა, რომ მაგალითად ესეთი რამ, რომ მხოლოდ ზომიერება პასუხისმგებლობაში არის გადარჩენა. აი რაღაცა ესეთი ახლა უცებ სპონტანურად მიჭირს, იმიტომ რომ გადაპროგრამირებასაც თავისი ლოგიკა აქვს. ყველაფერი რაც არის შემზღუდავ რწმენაში, საპირისპირო უნდა იყოს ნათქვამი აქ. თუ ის მანტრა არის ნეგატიური, ეს უნდა გახდეს პოზიტიური მანტრა. და როდესაც ჩნდება ეს გარემოება და ეს დამღა ჩვენ ცხოვრებაში, უნდა იყოს გაჩერებული, აღმოჩენილი, გაჩერებული და გადაპროგრამირებული. ანუ დავახვედროთ, ასე ვთქვათ, ახალი აზროვნება. თუ მაგალითად აქამდე იყო რომ სიყვარული ღალატია, ეხლა უნდა შეგვიძლია ვთქვათ რომ სიყვარული ბედნიერებაა. თუ აქამდე რომ სიყვარულის უფლება არ მქონდა, ღირსი არ ვიყავი, ეხლა შეიძლება იყოს რომ სიყვარული ყველაზე შოს ჩემი უფლებაა, ჩემი ღირსი ვარ სიყვარულის და ასე შემდეგ, ხო? და ეცადეთ რომ ესეთი რაღაცები გააკეთოთ. ამიტომ ესეთი დავიწყოთ იმით რომ დავწეროთ, შემდეგ დავიჭიროთ უკვე ცხოვრებაში და დავახვედროთ ამის საპირისპირო ნარატივი, ვთქვათ ესე. შესაბამისად მოხდება ის, რომ ძველი ნეირონული ქსელი ნელ-ნელა დაიწყებს მინავლებას და ახალი ნეირონული ქსელი გაჩნდება. ეს იყო ის, რაც დღეს მინდოდა თქვენთან მესაუბრა. შემდეგი დამღა, მეხუთე დამღა არის ამისი საპირისპირო და ქვია ჩემო პატარო. მე გემშვიდობებით ამ ეტაპზე და შევხვდებით მალე ერთმანეთს.